მოგესალმებით, ვიწყებთ მეშვიდე თავს. მეშვიდე თავში ჩვენ შევქმნით უკვე სხვა პერსონაჟებს, მაგალითად მტრებს და მათ ფუნქციონალს გავუკეთებთ, ასევე ანიმაციებს გავუკეთებთ. პერსონაჟს კი შევქმნით ინტერაქციას მტრებთან, სროლას, დაჯახებას და ასე შემდეგ. მოდით ჩვენ თამაში იყოს სულ ორნაირი მტერი, მოსიარულე და მფრინავი. დავიწყოთ მოსიარულე მტერის შექმნა. ამისათვის ჭირდება რა თქმა უნდა რესურსი, სპრაიტი, მაგალითად სატესტო სპრაიტი. შემოვიტანოთ სპრაიტში, გავაკეთოთ ერთი ფოლდერი, დავარქვათ enemies. და enemies-ში შემოვიტანოთ ეს ჩვენი სპრაიტი. ეს იყოს single sprite, არ იყოს sprite sheet-ი და მას უბრალოდ რაღაც custom animation გავუკეთოთ. მოდით შევქნათ უკვე თამაში თავ ჩვენ იერარქიაში რაღაც ობიექტი. პერსონაჟის მსგავსად ტრებიც იგივე სტრუქტურის იქნება, ანუ მათ ექნებათ რაღაც parent object-ი, რომელიც იქნება script-ი, ასევე collider-ი და მას ამ ობიექტს ეყოლება შვილი ობიექტი sprite. დავარქოთ walking, მაგალითად walking enemy. მოვნიშნოთ რაღაც ტაგი, რომელიც შექმნით, თქვათ enemy, ეს enemy ჩვენ შექმნით. enemies გავუკეთოთ შვილი ობიექტი, მაგალითად sprite. sprite-ს დავადოთ sprite renderer-ი, რენდერობი კომპონენტი. ეს ჩვენი მტერი ცოტა დიდია, ამიტომ მოდით სპრაიტი ცოტა შევამცირეთ. ეს მომენტალი რა მოზე კონდენალურია. walking enemies დავადოთ collider-ი, ოქს collider-ობდე. ჩვენ შეგვიძლია მტრებს არ გავუკეთოთ rigid body, გააჩნია მათ ფუნქციონალს, თუ ისინი გვინდა რომ დაემორჩილოს ფიზიკის სიმულაციას, ფიზიკით მოძრაობენ, მაშინ ჩვენ შეგვიძლია გავუკეთოთ. მაგალითად ფიზიკის ენჯინი თან გრავიტაცია მოქმედებს, შეგვიძლია დავაკეთოთ rigid body, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ რადგან ძალიან დასკრიპტული მტერი გვინდა, გავაკეთოთ მაგალითად მოძრაობის რაღაც ორი წერტილი შორის, არ არის აუცილებელი დავაკეთოთ rigid body, არამედ უბრალოდ შეგვიძლია კოდში დავუწეროთ მოძრაობა. ესე იგი გვაქვს enemy, parent object-ი, sprite-ი, რომელიც შვილად არის ამ ობიექტის. ნუ მე მეტყვი შეგვიძლია წავიყოთ და დავდეთ. მოდით გავუკეთოთ ანიმაცია ჩვენს ტერს. ანიმაციას რაც შეეხება, ჩვენ პირდაპირ შეგვიძლია მის მთავარი ობიექტის, ანუ parent object-ის შვილს დავადოთ animator controller-ი. animator, რომელიც თავიდან ცარიელია რა თქმა უნდა. შევიდეთ ანიმაციებში, ცალკე ფოლდერი გავაკეთოთ ტრების ანიმაციებისთვის და ტრების ანიმაციებისთვის შეგვიძლია პირდაპირ აქ შექმნით ესე animator controller და დავარქვათ working enemy anim controller. ნებისმიერ სახელს შეგინოთ და ნიშნავს sprites და anim working controller-ს გადავაკეთოთ sprites. გადავიდით ანიმატორში, ხედავთ რომ არაფერი არ გვაქვს, ვერ არც ერთი კლიპი. გადავიდით ანიმაციის ტაბზე, მონიშნული გვაქვს sprite-ი, ანუ ობიექტი, რომელზეც დევს sprite, მოსწორად walking enemy animator controller-ი, ანუ animator controller-ი, ზოგადად. ნიშნავთ virtual creates და ქმნით რაღაც ანიმაციას, მაგალითად walking enemy walk, ან control. მოდით უბრალოდ რაღაც ფორმის დეფორმაციის ცვლილება გავუკეთოთ ჩვენს ტერს. ესე იგი თქვათ 100 წამზე ჩვენი ტერი გაიზარდოს 0.9 გახდეს. ესე იგი ოს ესეთი ანიმაცია, აი ესე და 1 წამზე დაბრუნდეს ესე თავის საწყის პოზიციაზე. აბა მოდი ნახოთ როგორი არის რაღაც აკლია აშკარად. მოდი ოდნავ გათავხაროთ ჩვენი მტერი მარცხნივ, გამოატრიალოთ. ესე იგი თავიდან იყოს კვად
Aspiratörsü. Çıkamıyor, tutsam zeyi olsun. Tutmedi. Böyle. Anlatıyız. Böyle şu ise at gradüsü da bunda rotasyon. Bunu da zepisini at. Ama bu da okurakta nakıt kogori gamba. Şeyi zilebe etkos teri kvaks. Mosyalım teri. Ama bu çekmek skripti asevim. PowerCode. Enemy. Obrucia walking enemy. Da, walking enemies. Pavadot, ez çoğunluk script. Şol, şobil objekts. Walking enemy. Neyse ki çoğunluk walking enemy. Parent objektif, ömes satsabes kolayderi. Kolayderi, şegudzili atrigeri os. Mitoral dagojakoba, kai arosu duralot, çoğunluk zizosal dagoakalaz. Ჯობია ტრიგერი იყოს ეს სკრიპტი, რომელიც ლოგიკას დაჭერ time trace walking enemy სახელად და ამ parent object-ს ასე აქვს ერთი შვილი sprite. Sprite ეს ვიზუალურად რაც ჩანს, რომელიც მიმულია ფაილი რესურსებიდან და მოდით sprite-ის layer-იც გამოვწიოთ, ოდნავ დავაყენოთ layer 2-ზე. Ora გადაიფაროს მაგალითად personas რო გაიგავს. Გაივლის პერსონაჟი, როდესაც დაგვაკლებს სიტუაციას და გვაქვს ამ სპრაიტზე ერთი ანიმატორ კონტროლერი, რომელშიც ვიწერია გვაქვს ერთი ანიმატორის ერთადერთი ანიმაცია, ეს არის walking enemy walk. Და entry point-ი რა თქმა უნდა არის walking enemy walk, ეს არის უბრალოდ დასაწყისი ანიმაცია. მოდით ჩვენ walking enemy-ს გავუკეთოთ ერთი ანიმაციას, ეს იყოს მორტყმის ანიმაცია, მაგალითად როდესაც ტყვიას გავატყოთ. შევდივართ animations და walking enemy walk, create new clip. ესე იგი იყოს დავაფერესეთ რაღაც walking enemy hit. Walking enemy hit-ში გავაკეთოთ ერთი მარტივი ოპერაცია. ანიმაცია ვიზუალურად enemy უბრალოდ როდესაც ამას დაუკრავს, გაწითლდეს. Და შემდეგ ისე დაუბრუნდეს ფერს, ესე იგი თავიდან მომნიშნოთ sprite-ი იყოს წითელი. Sprite-ი იყოს აი ესეთი წითელი. ხოლო 10 მილისეკუნდში გაკეთდა. სანამ ამ მაგალითად აი ესეთი რაღაც. მოხდა, გაუარა. მოხდა, გაუარა, მოხდა. არ დაგვაუწყდეს რომ ეს walking enemy hit-ი უნდა იყოს აუცილებლად ერთ ჯერადი ანიმაცია, ანუ ერთხელ უნდა დაუკრათ და შესაბამისად ეს არ უნდა იყოს ლუპი. მოდით გავაკეთოთ transition-ი walking enemy walks და enemy hits შორის. ესე იგი ჯერ ნახოთ ლოგიკა, ესე იგი მტერი მოძრაობს, არის ჩართული walking enemy walk და ნებისმიერ მომენტში როცა უნდა მოვარტყათ ეს, რა თქმა უნდა უნდა ჩაითოს walking enemy hit-ი. ხოლო walking enemy hit-ი როდესაც დამთავრდება, ავტომატურად უნდა დაბრუნდეს ჩვენს walking enemy walk-ში. ესე იგი ვაკეთებ ტრანზიციას walking enemy walk-დან walking enemy hit-ში და ვამატებთ ერთ ტრიგერს, იმიტომ რომ ჩვენ ერთ ჯერადი გადასვლა გჭირდება მხოლოდ enemy hit-ში და იყოს hit უბრალოდ. ესე იგი დავარქოთ enemy walk-დან, გადავიყვანოთ, მოდით ეს animacja, kargat mi obat enemy walk star hits kautshot exit time kat walk idan hitsi gadasulas da davadot hits kholo exit time iqos hitidan enemy walk se imidoro ubralot odesats mochoba tavisit dabrindes avtomatiro chven aktivdeba es am logikis damushaoba es tavisit mochteba dresit usules iqo kargat zamdebot.